უნდა ვისაუბროთ ორ ერთმანეთისგან განსხვავებულ მოდელზე, სოციალური და სამედიცინო მოდელი ორი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული მიდგომა შეზღუდულ შესაძლებლობასთან მიმართებაში. რაზე აკეთებს აქცენტს თითოეული მათგანი და რატომ არის მნიშვნელოვანი სოციალური ხედვის გაძლიერება? სწორედ ამ თემების შესახებ გვესაუბრებიან ჩვენი სტუმრები: მაგული შაღაშვილი, გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტი შეზღუდული შესაძლებლობების საკითხების მიმართულებით და ნინო ოდიშარია, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც ჩვენი გადაცემის და ჩვენ სტუდიის სტუმრები არიან. დიდი მადლობა. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ, იმ პრობლემების შესახებ, რომელსაც სხვადასხვა მიმართულებით აწყდებიან, თუმცა სიმართლე რომ ვთქვათ, არ გაგვიმიჯნავს ერთმანეთისგან არასდროს სოციალური და სამედიცინო მოდელები, ამიტომ თქვენ უნდა დაგვეხმაროთ და თქვენ უნდა გვითხრათ, რას მოიცავს თითოეული მათგანი. კი ბატონო. Თავარი ფილოსოფიური განსხვავებები აქვს სამედიცინო მოდელი და სოციალური მოდელი ერთმანეთისგან განსხვავდება ხედვით. სამედიცინო მოდელი უყურებს ადამიანის პრობლემებს და ამ პრობლემების სამედიცინო მოგვარებას. ანუ ჩვენ რაღაცა გვტკივა, რაღაცა არ გვაქვს სრულყოფილად და ამას სამედიცინო ჩარევით, მედიკამენტებით ვაგვარებთ. ამ ადამიანს ვაქცევთ ტიპიურ მოქალაქედ, მოდით ესე ვთქვათ. სოციალური მოდელი არის ფილოსოფია, როცა მთლიანი საზოგადოება ინფრასტრუქტურიდან დაწყებული სერვისებით და თითოეული მოქალაქით დამთავრებული იმ ადამიანს იღებს როგორიც არის და სთავაზობს მათ ჩვენთან ერთად თანაბარ პირობებში, თანაბარ უფლებებზე მონაწილეობას საზოგადოებას. აი მეტად გავრცელებულ მოდელზე რომ ვისაუბროთ, აი ჩვენ რეალობაში რომელია უფრო მეტად გავრცელებული მოდელი? ჩვენთან და ძალიან ბევრ სხვა მსოფლიოს ქვეყნებში არის გავრცელებული სამედიცინო მოდელი. ეს ძალიან დიდი ხანია უკვე არის ესე დანერგილი. სოციალური მოდელი ბევრად უფრო ახალი და თანამედროვე მიდგომა არის ამ საკითხისადმი და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ როგორც სახელმწიფომ დავიწყეთ ამაზე ფიქრი და ზრუნვა და ერთ-ერთი ნაბიჯი ზუსტად ეხლა გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად გვინდა რომ გადავდგა. რა უწყობს ხელს შეგვიძლია ვთქვა სამედიცინო მოდელის სიძლიერეს ამ ეტაპზე და რატომ არის მნიშვნელოვანი სოციალური მოდელის გაძლიერება? როგორც გავუტონა ნუცი მაგნიშნა, ანუ სამედიცინო მოდელი დომინირებს ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს არის გარკვეული და ყველაფერს თავისი პრეისტორია აქვს, ხო? ცოტათი პატარა იმას გავაკეთებ, ესე მიმოხილვას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მიმართ საზოგადოება სახელმწიფო საუკუნეების მანძილზე სულ ცვლიდა დამოკიდებულებას, ხო? მიყვე სხვადასხვა მოდელები არსებობს და ამიტომ მაინც ძირითაც ვარჩევთ ხოლმე სამედიცინოს და სოციალურს. სამედიცინო ჩამოყალიბდა იქიდან გამომდინარე, რომ მედიცინა იყო ძლიერი საუკუნეების მანძილზე და ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ეს ფენომენი ამოეხსნათ უფრო სამედიცინო დაკვირვების, სამედიცინო დახმარების მიწოდებით და ძალიან გამტკიცდა, ხო? და გახდა დომინირებადი. ამიტომ ფაქტია, რომ თავრობაც, საზოგადოებაც საუკუნეების მანძილზე მიმართავდა სწორედ მედიცინის გაძლიერებით ამ პრობლემის მოგვარებას, ესე ფიქრობდა. თუმცა ამან გამოიწვია ის, რომ საზოგადოებამ შეიქმნა მყარი შეხედულება იმის შესახებ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი არის ავად და მნიშვნელოვანი არის, რომ მკურნალობა გავაძლიეროთ. და როდესაც სტიგმა შეიქმნა, რომელიც აბსოლუტურად სტერეოტიპი ჩამოყალიბდა იმ კუთხით, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს მუდმივად ჭირდება ან მედიკამენტოზური დახმარება, ან მუდმივი რეაბილიტაცია და არის ავად, ხო? ავთობათ უნდა კითხოთ, რას მოიცავს თქვენი მხრიდან სოციალური მიდგომის გაძლიერების პოლიტიკა და რა ნაბიჯები გადაიტანება ეტაპობრივად ამის მისაღწევად. კი ბატონო, როგორც მოგეხსენებათ, სამედიცინო მოდელი ხდება ადამიანებისთვის შიშმა სტატუსის დადგენა. კი. შიშმა სტატუსის დადგენა ხდება დიაგნოზებზე დაკვირვებით. და არანაირად არ მოიცავს ადამიანის ფუნქციურ შეფასებას და მის მონაწილეობას, მისი მონაწილეობის შეფასებას საზოგადოებრივ ცხოვრებაში, თუ ოჯახურ ცხოვრებაში, თუ სამუშაო ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დავინახოთ ის დაბრკოლებები, რაც აქვთ ამ ადამიანებს სხვადასხვა სფეროებში მონაწილეობის დროს და შემდგომში უკვე თუ ეს მიდგომა ავირჩიეთ და დამტკიცდა, რომ კარგი შეფასების ინსტრუმენტები გვაქვს და ანუ სოციალურ შეფასებას შევიტანთ შშმ სტატუსის დადგენაში, შემდგომ დავინახავთ რა საჭიროებებია საზოგადოებაში შშმ თემში და რა სერვისები უნდა განვავითაროთ იმისთვის, რომ მათი ჩართულობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში ამაღლდეს და ისევე როგორც ჩვენ კონდეთ შესაძლებლობა მათ ისევე მიიღონ მონაწილეობა. ეხლა იწყება პილოტირების პროგრამა, რომელიც
კონკრეტულ მიმართულებას მოიცავს და კონკრეტულ რეგიონს. საინტერესოა, რამდენად იქნება მასშტაბური თუ ეს ყველაფერი წარმატები დასრულდა, მაგალითად თუ გავრცელდება მთლიან რეგიონზე საქართველოს მასშტაბით. კი ბატონო. დიახ, ხვალ გვაქვს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა შშმ თემის წარმომადგენლებთან და ასევე სამედიცინო დაწესებულებების წარმომადგენლებთან, რომლებიც ზუსტად სტატუსის მინიჭებით არიან დაკავებულები. ჩვენ გავაცნობთ მათ აი ამ ინსტრუმენტს, ორი ინსტრუმენტია უფროსებისთვის და ბავშვებისთვის. Да, შემდგომში გვინდა რომ ეს ინსტრუმენტები დავაპილოტოთ აჭარის რეგიონში. აჭარის რეგიონი ზუსტად იმიტომ შევარჩიეთ, რომ ძალიან ბევრი ინოვაციურ რაღაცების გაკეთება შეიძლება აჭარაში და თვითონ მოსახლეობაც და მთავრობაც ძალიან მხარს უჭერს ხოლმე ამ ყველაფერში. შემდგომში როცა ამ ორი ინსტრუმენტის ტესტირება მოხდება, როგორც აჭარაში დიდების და პატარების მოხდება მათი ნორმირება და შემდეგ უკვე მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას, რამდენად დაინერგება ეს მთელ საქართველოს. რა თქმა უნდა, ყველთელი მოსახლეობისთვის არის ეს და არა მხოლოდ აჭარაში. პასუხისმგებელი პირების შართულობა ამ ყველაფერში არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ზუსტად ერთი კვირის წინ ჩვენ ვისაუბრეთ ანტისტიგმა კამპანიის შესახებ, რომელსაც ყველა დაინახა ყველაფერი და რომელიც გათვლილია იმასა, რომ საზოგადოება იყოს უფრო მეტად ინფორმირებული და საზოგადოებას შეეცვალოს წინასწარ განწყობები, მაშინ როდესაც საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. ამიტომ თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს ყველაზე ეფექტური საშუალება იმისთვის, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიცვალოს თავისი მიდგომა და დამოკიდებულება? შეიძლება იყოს ეს შეხვედრები, საინფორმაციო ვიდეო კოლები, მსგავსი ტიპის სოციალური კამპანიები, თუ კიდევ რაიმე დამატებითი საშუალება არსებობს ამისთვის? კი, იცით რა, ბარიერებზე როდესაც საუბრობთ, რა თქმა უნდა, დღესდღეობით სამწუხაროდ სტიგმა ისევ არსებობს ჩვენ საზოგადოებაში. ბარიერები სხვადასხვა სახის არის, ხო? ხშირად საუბრობთ ხოლმე ფიზიკურ ბარიერებზე და გარემოს მისაწვდომობაზე, თუმცა მნიშვნელოვანი და კიდევ უფრო დაფარული ეს არის სოციალური ბარიერები, რომელიც უნდა მოიხსნას სწორედ ისეთი ინტერვენციებით, როგორც არის ადამიანთან შეხვედრა და ამავდროულად ინსტიტუციებში არსებული ეს ინსტიტუციური ბარიერები, რაზეც საუბრობთ. ანუ გახდეს მისაწვდომი განათლება, გახდეს მისაწვდომი გასართობი ადგილები, ხო? ანუ გარდა იმისა, რომ საუბრობთ პრობლემებზე და როგორ უნდა მოხსნათ, მეორე, ანუ ქმედებაში უნდა აისახოს ის, რომ გახსნათ კარები, ანუ გარემო გაიხსნას, დამოკიდებულება გაიხსნას და თუ სკოლა ხელმისაწვდომი არის, თუ საბავშვო ბაღი, უმაღლესი განათლება, ხო? დასაქმება თუ მისაწვდომი. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად და როდესაც ჩემს გვერდით მუშაობს, სწავლობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი და უყურებ, რომ მას აბსოლუტურად იგივე პოტენციალი აქვს, რასაც მე ყოველდღე ვაკეთებ, ხო? ვაძლევთ თანაბარ შესაძლებლობას, აი სოციალურ მოდელს ვამკვიდრებთ ყველა სფეროში, ხო? მე რო ხვდებით იმას, რომ სტიგმაც ნენელა იხევს. აი, არა, ერთი დოკუმენტი არსებობს, სადაც გვაქვს ვალდებულება აღებული გარემოს ადაპტირების კუთხით. საინტერესოა, რა არის ის ხელშემსრულებელი მექანიზმი, რომელიც ამ ყველაფერს აჩერებს, აფერხებს და შესაბამისად ჯერ კიდე ამ თემაზე გვიწევს საუბარი და ძალიან დიდი ხნის უკან დაიწყო ამ თემაზე აქტიური საუბარი. Ну, ძალიან ხელშემწყობია დოკუმენტია, დავიწყებდი იქიდან, გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ კონვენცია, რომლის რატიფიცირებაც მოხდა 2013 წელს ხომ სახელმწიფოს მიერ. რა თქმა უნდა, კანონმდებლობა სრულად არ შეცვლა. კონვენციის ერთ-ერთი მოთხოვნა გახლავთ კანონების, ადგილობრივი კანონების ჰარმონიზაცია და როგორც ვიცით, ეხლა იუსტიციის სამინისტროს ეგიდით შექმნილი არის კანონ პროექტი, რომელიც კონვენციის პრინციპებს მიესადაგება და შესაბამისად მოხდება საკანონმდებლო ბაზის ცვლილებაც. თუმცა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა ინტერსექტორული მუშაობა არის მნიშვნელოვანი. ამიტომ არის ყველა სამინისტროს, ყველა მუნიციპალიტეტისთვის გასაგები და მისაწვდომი გახდეს მათი როლი. ანუ სამოქმედო გეგმა გააკეთდეს შესახებ, თუ როგორ შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება ისე, რომ ყველა სექტორი იყოს ჩართული. ქალბატონმა ნუცი ისაუბრა შეფასების სისტემაზე. შეფასების სისტემა არის ერთ-ერთი ძალიან კარგი კარები, ანუ კარგი გეზი ამ მიმართულებით, მაგრამ თუ ყველა სტრუქტურა არ ჩაერთო, ყველა სამინისტრო, ადგილობრივი მუნიციპალიტეტები არ შეიქმნა გეგმა, რომ მართლა რას ნიშნავს მისაწვდომი გარემო, როგორ შეიძლება იყოს საბავშვო ბაღი, კადრები როგორ უნდა გადამზადდეს, რესურსები უნდა მომზადდეს, ხო? თუ სოციალური სერვისები გჭირდება, ყველა საკითხი თანაბრად მნიშვნელოვანია ნამდვილად. თუ გეგმა შედგება და ეს გეგმა დროში გაეწერება, რესურსები, ხო, გვეცოდინება, რომ საით მივდივართ, რა თქმა უნდა, არც ერთ ქვეყანას არ გაუკეთებია ყველაფერი ერთბაშა და ყველა პრობლემა ერთდროულად არ გადაწყვეტილა. თუ შეიქმნება გეგმა, გაითვლება რესურსები, რა გვჭირდება, 10 წელი გვჭირდება, 20 წელი გვჭირდება, რომ რეალურად სოციალური მოდელი დამკვიდრდეს, ხო, განათლებაში, დასაქმებაში, გარემოში,
გვეცოდინება რომ სადვართ და საით მივდივართ. აი ამ შედეგების შესახებ უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, იმიტომ რომ გვაქვს რა თქმა უნდა იმედი რომ საპილოტო პროგრამა წარმატებით განხორციელდება და გრძელვადიანი შედეგი იმ ადამიანებისთვის შეგვიძლია თქვა რა იქნება, რომელსაც უშუალოდ ეხებათ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი. არა, იცით რა არის პირველ რიგში? ეს შეფასების სისტემა არ არის ისევ და ისევ სოციალური მოდელი. არის სოციალური მოდელის ნაწილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ადამიანების საჭიროებებს, არა მხოლოდ სამედიცინო საჭიროებებს გამოავლენს. ამის შემდეგ ჩვენ უკვე ნამდვილად შევძლებთ სწორი და კარგი სერვისების დაგეგმას. ეს იქნება ალბათ როგორც ჯანდაცვის კუთხით, სოციალური კუთხით, შრომის, ასევე განათლების და ადრეული განათლების, როგორც არის თქვა ბაღები. ასევე ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად გვჭირდება ვიცოდეთ რაოდენობა, რამდენ ადამიანს სჭირდება ეტლი და რამდენ სჭირდება ფიზიკური ადაპტაცია, რამდენ სჭირდება ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი მასალა, რამდენ სჭირდება სხვა ტიპის ადაპტაცია, იგივე დიდი შრიფტით დაწერილი ტექსტი, ან სხვანაირი სურდოთარჯიმანი ვისჭირდება, ანუ ეს ბევრი სხვადასხვა სერვისი არის, ბევრი სხვადასხვა ნაბიჯი არის გადასადგმელი იმისთვის, რომ ეს ადამიანები ბოლომდე ჩართოთ ჩვენ ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე, პირველ რიგში აი მაგული მახსენა სხვადასხვა უწყებები, მაგრამ მე ამ უწყებებს დავამატებდი ასევე კერძო ბიზნესს. დავამატებდი თითო ადამიანს, რომელიც ჩვენი ქვეყანის მოქალაქეა. მარტო ადგილობრივი თუ ცენტრალური მთავრობა ვერაფერს ვერ გააკეთებს. არის დადგენილებები, რომლებსაც უნდა მიყვეს როგორც სამთავრობო სექტორი, ასევე კერძო სექტორი. როცა გეგმავთ რაღაც საშენებას, უნდა გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი და ეს ეხება როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო. ხო, მაგრამ აი სახელმწიფო თქვენ კერძო სექტორი არ ჩვენ დაახსენეთ, მაგრამ სახელმწიფო რამდენად უნდა იყოს მაგალითის მიმსევი მაგათაც კერძო სექტორისთვის, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან ბევრი სახელმწიფო შენობა არ ადაპტირებული დღემდე ამ პრობლემასთან და შენდება ახალ-ახალ შენობები და კვლავ ამ პრობლემის ინიციატივაც ხელშეკრულებებს დადგენილებს. იგივე თვალსაზრისით ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში სახელმწიფო პირდაპირ ავალდებულებს იგივე კერძო სექტორს, რომ თანამშრომლობის გარკვეული პროცენტი იყოს აუცილებლად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და ხელს უწყობს ამაში თუნდაც რაღაც კომპანიები და სამსახურები არის ანაზღაურების ნახევრის დაფარვით, ამიტომ მე მგონი მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ჩვენთანაც იყო სამინისტროში ასეთი პროგრამა, სადაც ხელს უწყობდეთ შეშემოპირების დასაქმებას. მეორე მხრივ ჩვენთან არსებობს დადგენილებები, რომლის მიხედვითაც ახალი შენობები უნდა აშენდეს. ძველი შენობების ადაპტირება ცოტა რთულია, განსაკუთრებით იმ მდგომარეობაში, როცა ძალიან ბევრი ისტორიული შენობა გაქვთ, ვერ კიდევ ამ ისტორიულ შენობებს ხელს. თუმცა მე ვთვლი, რომ ძალიან ბევრი ნაბიჯი გადაიდგა, თუნდაც ახლა იყო თქვენს ეთერში ახალი სერვისი, რომელიც გაიხსნა, რომელიც კი ბატონო, სადაც ზუსტად ეს ყველაფერი არის ადაპტირებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მხოლოდ ჩვენში აქ არ იხარშებოდეს, კარგია რომ ამაზე ვლაპარაკობ ტელევიზიაში, რომ ყველა მიცოდეს, რომ ამის ვალდებულება არის, იმიტომ რომ შემდგომში უკვე პოსტფაქტუმ არის ხოლმე ისეთი მომენტები, როცა მიდიან და აჯარიმებენ სამშენებლო კომპანიებს, ისინი არიან ძალიან უკმაყოფილოები, თუმცა ვიცოდეთ, თქვა ჩვენ ქალაქში გვაქვს მაგალითები, სადაც ავტობუსის მოსაცდელები ძალიან ძვირადღირებული მონტაჟდება, სადაც ეტლის შესვლა შეუძლებელია, შესაბამისად ამიტომაც მომხდარსაც ახალი შენობები და ახალი ობიექტები იქნება, მსგავსი ტიპის დადგენილებები გათვალისწინებული არის. ხო ბატონო მაგული, აუცილებლად უნდა გთხოვოთ დაანონსება იმ შეხვედრების, რომლებიც გამართება უახლოეს დღეებში და ვინ იქნებიან, რა თქმა უნდა, მთავარი სამისნე აუდიტორიები და ვისთან იქნება კონკრეტულად. სანამ დავაანონსებ პატარა. და საათი, ესეც გვითხრა. აა, კი ბატონო, ანუ ხვალ გვექნება ძირითადად შეხვედრები სწორედ იმასთან დაკავშირებით, რაზეც ქალბატონმა ნოცი მისაუბრა, ანუ როგორ შეიძლება სოციალური მოდელის დანერგვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის შეფასების და სტატუსის განსაზღვრის სისტემაში, ხო? და ვიწყებთ ამას, ამის პილოტ ამასთან დაკავშირებით პირველი მნიშვნელოვანი რაც არის, თვითონ უშუალოდ თემთან ამ საკითხის განხილვა. ჩვენ გავუკეთებთ, ასეთ საინფორმაციო ტიპის შეხვედრა არის და ინტერაქციული იქნება, იმიტომ რომ გავაცნობთ იმ ინსტრუმენტებს, კალკულატორის ისაუბრა იმ ინსტრუმენტებზე, რაც მოგცემს ფუნქციური შეფასების შესაძლებლობას და ცოტა რომ განვარტო უფრო საზოგადოებას, რას ნიშნავს ეს ფუნქცია. მაგალითად, დღესდღეობით სისტემა უყურებს დიაგნოზებს, ხომ? ერთ ადამიანს შეიძლება ქონდეს, ანუ 10 ადამიანს ქონდეს შეიძლება ცერებრული დამბლის დიაგნოზი, ხომ? და სისტემა უყურებს დიაგნოზებს.
ჩვენ ახლა რისი შეცვლაც გვინდა ის რომ ინდივიდუალური ხედვა შემოვიდეს ამ შეფასებაში თუმცა რომ შეიძლება მე აბსოლუტურად მქონდეს ცერებრული დამბლა მაგრამ ვიყო ანუ შემაძლოს ბევრი რაღაც შეიძლება ძალიან მძიმე მდგომარეობა მქონდეს თვითონ ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე შეიძლება 10 წელი 20 წელი არ გავსულვარ გარეთ და დამიმძიმდა ეს მდგომარეობა და ეს ფუნქციური შეფასება უკვე იძლევა იმის საშუალებას რომ გავიკოთ ადამიანს თვითმოვლის უნარები როგორ აქვს გარემოში ადაპტირების უნარები როგორ რაში ჭირდება დახმარება ხო ანუ როგორ ფუნქციონირებს ის ყოველ დღე არის მაღალფუნქციური ხომ არ ჭირდება დახმარება დახმარე საშუალებები სახელმწიფომ რომ ისა რაში ეხმარება მას ანუ ეხმარება ეს სისტემა ინდივიდს ეხმარება სახელმწიფოს ხო შომატევადი საქმიანობა ჩამოთვალეთ ალბათ ძალიან ბევრი შრომა მოგიწევთ და ალბათ ისის დაანონსეთ სად შეიძლება რომ აი მაგდან დაინტერესებული პირები მოვიდნენ ხო ალბათ ბატონო ჩვენ შევეცადეთ რომ მაქსიმალურად მოგვეწვია ორგანიზაციები რომლებიც თავადარიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაციები ასევე მუშაობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან და დასრულ პირებთან თუმცა ყველას ვერ დავფარავდით და ეს არ იქნება ერთადერთი შეხვედრა მოვიწვიოთ შევეცადეთ რომ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან მოგვეწვია ყველა ეს ხვალინდელი შეხვედრა გამართება 10 საათზე სასტუმრო რედისონში რომელიც ასევე მისაწვდომი გახლავთ მობილობის შეზღუდვის მქონე ადამიანებისთვის და ასევე 12 საათზე გვექნება უკვე თვითონ იმ სამედიცინო დაწესებულებებთან შეხვედრა, რომლებიც უშუალო დაჭერას ესეთი 6 დაწესებულება არსებობს სამედიცინო, რომელიც იღებს ანუ აფასებს და იღებს გადაწყვეტილებას დიაგ სტატუსის მიხედვით, რომ მათთან დაიგეგმო სამომავლო თანამშრომლობა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ამ მნიშვნელოვან პროცესში. დიახ, ჩვენ სტუმრები იყვნენ მაგული შაღაშვილი, გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტი, შეზღუდული შესაძლებლობის საკითხების მიმართულებით და ნინო ოდიშარია, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი.